Ხელვაჩაურის ოლქის ორუბანზე, რომლებზე ცესკომ თავმჯდომარეებს უფლებამოსილება ვადამდე ადრე შეუწყვეტა, საოლქო საარჩევნო კომისიამ კანდიდატები თავიდან უნდა აირჩიოს. ამისთვის ან კონკურსი გამოცხადდება, ან რეზერვს გამოიყენებენ. დანარჩენ შემთხვევაში არჩევნების მეორე ტურში საარჩევნო კომისიების შემადგენლობა უცვლელი დარჩება. თუ კი უბნის მდივანიან თავმჯდომარე მეორე ტურის წინ უფლებამოსილებას მოიხსნის, ისინი ხელახლა უკვე მოქმედი კომისიის განაირჩევა. სრული შემადგენლობით კომისია კენჭის ყრამდე სამი დღით ადრე უნდა დაკომპლექტდეს, რაც შეეხება უბნებზე წარმომადგენლებს, ისინი მხოლოდ მეორე ტურში მონაწილე საარჩევნო სუბიექტებს ეყოლებათ. თუ კი რომელიმე სუბიექტი უბანზე კომისიის წევრის ჩანაცვლებას გადაწყვეტს, ეს კენჭისყრის დღემდე არაუგვიანეს 4 დღისა უნდა მოასწროს, ხოლო უბანზე წარმომადგენლის ჩანაცვლება კენჭისყრის წინა დღესაც შეუძლიათ. რაც შეეხება მედია საშუალებებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ აკრედიტაციის ვადა არჩევნების მეორე ტურის შემაჯამებელი ოქმის გამოცემამდე გაუგრძელდებათ. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კანონის მიხედვით ცესკოს ნომერ 79 დადგენილების და უსკოს ნომერ 14 დადგენილების მიხედვით იმ ორგანიზაციებს, რომელთაც ჰქონდათ სადამკვირვებლო სტატუსი, უგრძელდებათ მეორე ტურის შემაჯამებელი ოქმის შედგენამდე. ამასთანავე მათ ეძლევათ შესაძლებლობა წარმოადგინონ დამატებითი სიები წარმომადგენლებისა, მაგრამ ეს აქ არის განსაზღვრული ვადები, ეს უნდა მოხდეს კენჭის მეორე ტურის კენჭისყრის დღემდე, არაუგვიანეს მესამე დღესაც.